ახლა კი კიდევ ერთი საინტერესო ამბავი გვაქვს, რომელსაც ნათია წარმოგიდგენთ. აა, რა თქმა უნდა, სტუმრად ყავს დავით სერცვაძე, კომპანია Homemade-ის დამფუძნებელი და აქვე გეტყვით, რომ Homemade იყო პირველი კომპანია, რომელმაც დაანერგა მოწნული ავეჯის წარმოება. ბატონო დავით, მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად და გვითხარით პირველ რიგში, რას თავაზობთ მომხმარებლებს. ამჯერად კი პირველი იყო, ის მოწნული ავეჯის წარმოება დავიწყე, თუმცა ამჯერად უკვე ფართო სპექტრი გვაქვს. გვაქვს როგორც ძირითადი აქცენტს ვაკეთებთ ნატურალურ მასალებზე, გვაქვს ხის ავეჯის წარმოება ქუთაისში და მეორე წარმოება გვაქვს დარმონაში, თბილისში, და ძირითადი აქცენტი არის ხის და ნატურალურ მასალებზე, ლითონზე, ბილი ავეჯით გვაქვს. ამჟამად ვავითარებთ MDF-ის ხაზს. მოკლედ მოიცავთ ფაქტობრივად ყველა მიმართულებას. ერთი კითხვა ბატონ დავით, რამდენად გახდა ტრენდული საქართველოში ადგილობრივი, ასე ვთქვათ, კომპანიის მიერ წარმოებული საოჯახო ავეჯი და პროდუქცია? აქ არის საუბარი იმაზე, რომ ყოველთვის იყო, რომ ვიღაცა შეიძლება უკვეთავდი და ვიღაცა გიკეთებდა საწოლს ან სკამს ან რაღაცა საქანელა სკამს, მაგრამ აი კონკრეტულად ქართული კომპანიები, რომლებიც აწარმოებენ ესეთ პროდუქციას, მათი რამდენად ტრენდულია მათი პროდუქტის შეძენა ოჯახისთვის? ტრენდული გახდა, იმიტომ რომ აქამდე არ იყო ფაქტურა, ჩვენ პირველები ვიყავით, ორი წელიც არ არის ასე ეს მაღაზია გავხსენით. ესე დიზაინერული რაღაც თანამედროვე პროდუქტი ბაზრობებზე, ესე რომ ვთქვათ, ავეჯის უნიკალური, ასე ვთქვათ, ცოტა ძველი დიზაინის რაღაც ისეთ გავლენიანი რაღაც მეზობელი ქვეყნების, ესე ვთქვათ, მოხალოდ ავეჯი იყიდებოდა და არ იყო ეს თანამედროვე მარტივი რაღაც ის მიმართულება, რომელიც ევროპაში დიდი ხანია არის. ფაქტიურად ამ ტრენს ფაქტიურად ვქნით ჩვენ, ვაწოდებთ ისეთ ავეს ბაზარს, რომელიც ჩვენ მოგწონ, ჩვენ დიზაინერებს მოწონთ, რა თქმა უნდა, რომელსაც მე ბაზარი ითვისებს. ეს სერიული პროდუქცია არის და პირობითად თუ შეიძლება რომ აი დამკვეთთან დამკვეთმა და უშუალოდ შეგიკვეთოთ კონკრეტული რაღაცა, მაგალითად საკუთარი სახლის დიზაინის კონტექსტში ავეჯი, თუ ფაქტიურად სერიული არის, თუმცა ბევრი რაღაცა შეიძლება შეიძლება, მაგალითად ქსოვილის შეიძლება ისეთი პროდუქტი მოგიტანოს, რომელსაც ვნახავთ, რომ ამის დანერგვა შეიძლება შემდეგ წარმოებისთვისაც და მაშინ ვაკეთებ, მაგრამ ერთსაც რაღაც უნიკალურს არ ვაკეთებ. მაგრამ თუ გვაქვს უკვე ხაზი რაღაცას უშევ და უნდა ფერის შეცვლა, უნდა ტექსტილის შეცვლა, ხო, აი მაგალითად სკამები გაქვთ, რომელიც არის რუხი გადასაფარებელი და ამის დიზაინში ჯდება ბორდოს ფერი და უშუალოდ პირობითად, თუ მაგის რაც უკვე შექმნილი მოდელია, იმის ფერის შეცვლა უნდაც ხე იქნება, ქსოვილი იქნება, თუ სხვა რაღაც თვითონ მასალის შეცვლა, პრობლემა არ არის, რომელი მოდელი უკვე დამუშავებულია. ბატონო დავით, მე მინდა გკითხოთ კონკურენციის თემაზე, რამდენად არის კონკურენცია თქვენს სფეროში, ანუ თქვენაირი კომპანიები და როგორი ჯანსაღი პირობები თუ გვაქვს ამ მიმართულებით? ჩვენ მე ვფიქრობ, ჩვენი კონკურენტები არიან იმპორტირებული ის მაღაზიები, რომელიც ანალოგიური ტიპის პროდუქციის იმპორტს აკეთებენ. ქართულ ბაზარზე ესეთი მწარმოებლები, დიდი ქართული კომპანიები ფაქტურად არ არის, არის პატარა საწარმოები, მეწარმოები, რომელთან ჩვენ პირიქით თანამშრომლობთ, მათ უქმნით ვაზრებთ დიზაინს, ბევრთან ესეს თანამშრომლობთ, ჩვენთვის ქმნიან სპეციალურად პროდუქციას, ვაკონტროლებთ ხარის, ვაზრებთ ჩვენ მასალებს და მათ პროდუქციასაც ვყიდით. ვცდილობთ ყველაფერი ქონდეს ქართული. რატო ქართული და რა უპირატესობა აქვს ჩვენი კონკურენტი არის? ეხლა უხეშად რომ ვთქვათ, ვავიღოთ, შევადაროთ ჩინეთის ბაზარი, იმიტომ რომ ყველაზე კონკურენტულია საქართველოსთან. ჩვენს ჩამოქონდა, ჩვენი პირველი ბიზნესი არის სასტუმროების მშენებლობა, ეს შემდეგ გავაკეთებ და ავეჯს ვყიდულობდით. ჯერ საქართველოს ბაზარზე ხარისხიანის შოვნა ცოტა რთული იყო და იმპორტირებულიც არ იყო რაოდენობაში და გვიწევდა საზღვარგარეთ წასვლა და ამის ჩამოტანა. ამან მივიყვანა იქამდე, რომ დავიწყეთ ნელ-ნელა ჯერ მოწყობილი ავეჯის წარმოება ჩვენთვის, მე რაღაც პატარა მაღაზია გავხსენებ. ეხლა სიტუაცია არის, რომ ჩვენი პროდუქცია იგივე ხარისხება შევადაროთ იმპორტირებულს, ფასით ბევრად უკეთ. ამიტომ ფასის წარმოქმნაში რაოდენობა კომპონენტი მონაწილეობს, არის ნედლეული, არის შრომის ღირებულება და მარჟა მე, რასაც კომპანია ამატებს. შრომის ღირებულება ჩვენთან უკვე აცილებელი დაბალია, ვიდრე თუნდაც ჩინეთში, ყოველ ბევრი ცხოვრობენ.
ტრანსპორტირება ჩვენ თუ შეიძლება რაღაც ნახევარფაბრიკატები ჩამოგვაქვს თქვა ქსოვილი. მაგრამ ქსოვილის ტრანსპორტირება სწორედ პირობიტად ამ თქვა 5% როცა უკვე მზა დივანი ჩამოგვაქვს ასაწოლი ამის ტრანსპორტირება გვიძლება 20-30 შემთხვევაში 50%. ანუ ვიგებთ ნენდროში იგარკვევა ხოშახელი და იმის გამო რომ არაგები დიდი არ უნდა ჩამოვიტანო და 6 თვე არ უნდა ყიდო და აქვევა წარმოებთ ანუ ფიფურის ღირებულება თქოში ესე ვთქვა ნაკლები გვაქვს და შესაბამისად ჩემისგან ნაკლები მარშა დავადოთ. ამიტომ ჯერ კიდე მენტალიტეტი არის რომ რადგან ქართულია და ძალიან ძვირი ესე იგი ცუდია რაღაცა. ანუ ხარისში არ არის ჩინურ რასაც ვაწარმოებთ, ყველაფერს ვერ ვაწარმოებთ, რა თქმა უნდა, ისეთ ტექნოლოგიებს ჯერჯერობით არ ჩვენ გვაქვს არც საქართველოში არ არის, მაგრამ რასაც ვაწარმოებთ, თავი შემიძლია დავდოროთ ჩინურ ანალოგიურთან შედარებით არის იაფი. და ხარისხიანი. და ხარისხი არის იგივე. და სამაზნობ გარანტიას მომხარებელს გვაქვს, რა თქმა უნდა, ხარვეზე შეიძლება იყოს, რომ ახალ პროდუქტში შეიძლება ხელოსნის ბრალი იყოს, შეიძლება რაღაც ნელეულის ბრალი იყოს, რომ რაღაცა ახესთან რომუშაობ, მეტუმეტეს ხეს აქვს რაღაცა პროცენტი დაშვების, რომ შეიძლება რაღაც მოვიდეს. მივდივარ ჩვენ თვითონ მომხარებელთან, მოგვიყავს ურემონტებ დანახავს. ანუ მე ანუ ასე ვქნა ექსპლუატაციის რაღაც პირველ ეტაპზე, ხო, ასე ვთქვით. ერთი წლის მან თუ რაღაც ისეთ უხეში კიდევ ერთი საკითხი, შოთაშვილის ახლა ასევე სამშენებლო ბიზნესში, ასე ვთქვათ, და არის ხაზი, რომ გაბარებენ ავეჯით ყველაფრით, ასე ვთქვათ, გასაღებით, ხო? თუ არიან ქართული კომპანიები, რომლებიც დაინტერესებული არიან, მაგალითად, თქვენთან ურთიერთობით, ან თქვენ შეგიძლიათ ესეთერიც დავუშვათ მაგის ნაწილია და შესაძლო არის რომ დღეს მოისმინონ, მაგრამ თუ გაქვთ ვინმე რომელიმე სამშენებლო კომპანიასთან ურთიერთობა, რომ თქვენი ავეჯით იყოს ის საბოლოოდ გასაღებზე მიმული სახლი? კი ბატონო, პირველ რიგში ბესესტერნების ბათუმში, ბაკურიანში, ოქტოსკროენის სასტუმრო გუდაუში მგზავრების აპარტამენტები ამ ავეჯით კეთდება. ბევრი მოწმული ავეჯია ჩვენ, არის ეფალო დავდივარ ახალ ქუჩებში, მიხარია 50%-ზე და მოწმული ავეჯი ჩვენი გაკეთებული, ბევრთან თანამშრომლობ. ძალიან მაგარი. მაგრამ მთავარი მიზანი ის არის, რომ ჯერ კიდევ ისევე ეს მენტალიტეტი, რომ აი სასტუმროები რო იხსნება, აუცილებლად უნდა წავიდნენ ჩინეთში და რაღაც იმასო, ნუ ჩვენი თხოვნა არის, რომ უბრალოდ პირდაპირ მომიიღებენ ბატონო გადაწყვეტილებას ჩავთვლით პროდუქციის დაცვაში და მივიღოთ ასევე მონაწილეობა ამ კუთხითაც ვიზდები, თუმცა ჯერ კიდე ის რომ ყველა მოდიოდეს, ბევრი მოდიოდეს და გაწევიოდეს შესაძლოა არის ის მეტად, რომ პირდაპირ მიდიანს უცხოში გონიათ, რომ იქ უფრო იაფი არის ესე ვთქვათ. რადგან ამდენი ასე ვთქვათ, რაც ჩამოთვალეთ სერიოზული კომპანიებს, იგივე ადამიანთო სასტუმროები და ასე შემდეგ, რადგან არიან უკვე თქვენი მომხმარებლები, ეს ნიშნავს, რომ თქვენ შესაძლებ იციან, მაგრამ ეგებ უფრო მეტი უნდა გააგებინოთ ახალ ბიზნესებს, რომლებმაც შეიძლება ისე წავიდნენ ჩინეთში, რომ საერთოდ არც კი უშვებენ, რომ მსგავსი რაღაც აქ გაკეთდეს. საწყენად კი არ მიიღოთ, მაგრამ ეგება მარკეტინგში, ეგებ რაღაც ცნობადობის ამაღლებაში ცოტა მეტი ჩართულობა ასეჯო. ნამდვილად მივდივართ, ესე ვთქვათ, მარტო გაყიდვის პრობლემა არ ქონა ჩვენ წარმოების დაც შესაბამისად მივყვებით, ანუ ამ იყო ეტაპი, როცა იმაზე მეც ვერ ვაწარმოებდი. ხო, ეგეც არის. პრობლემა არის, ბევრი დიდი პრობლემა მუშახელში, მაგრამ ჩვენთან კადრების მოძიებაში შეიძლება მოთხოვნა იყოს, მაგრამ იწოდება მე. ამიტომ მაგის გამო ნენელა ანუ ჯერ პრაქტიკაში ჭირდება, რომ რაღაც გავზარდოთ წარმოება, ქარხანა რო გახდეს, ხო, ეს პირობითად სამჭო მეტად გავყიდოთ და პრინციპში ფაქტიურად მაღაზიის სახით ბაზარზე ვართ წელიწად ნახევარი არც კი და ფიქრობ ცნობადობა საკმაოდ გვაქვს, მაგრამ მეტი არ ეკეთებ საჭირო და მაგუთხითაც როგორც კი წარმოებას უფრო ზოგადად ქართული წარმოების არა თვით მიზნად, ასე ვთქვათ, რომ ჩვენ უბრალოდ ვიზახოთ, რომ ყველაფერი ქართული კარგია, მაგრამ თავისთავად თუ აქ შეიქმნება ის, რაც შეიძლება რომ აქ შეიქმნას და არ ვიყოთ დამოკიდებული იმპორტზე, ხო, ნებისმიერ შემთხვევაში და როდესმე ეს ექსპორტიც კი გახდეს, ეს ამ ქვეყანას და ამ ქვეყნის ეკონომიკას ჭირდება და გადაარჩენს. ეხლა ეს იმდენად მარტივი 2-4 არის ეხლა ეს, რომ აქ კამაცაც არა აქვს აზრი. ერთადერთი რაც საწყენი არის და სანერვიულო არის ის, რომ უამრავი ბიზნესი ნერვიულობს კადრებზე. და რეალურად კადრების პრობლემა. რეალურად მე ვფიქრობ, რომ თუ რამე ბიზნესი ამ ქვეყანაში კარგი ბიზნესი შეიძლება იყოს, ეს იქნება ალბათ პროფესიული სასწავლებლების ბიზნესი, რომელიც უნდა იყოს ალბათ 10-ჯერ მეტი. იმიტომ რომ ყველა საბოლოო ჯამში ამბობს, რომ კონკრეტული პროფესიის ადამიანები ჭირს. კი, სამშენებლო ბიზნესზეც ჰქონდა იგივე პრობლემა.
რომ პროფესიონალი კადრები ძალიან ჭირს. რატო არ აკეთებენ ამ ბიზნესს, არის ეს თქვენ არ გეხებათ პირადად. თუმცა დიდი კომპანია შეიძლება თვითონვე აკეთებდეს ამ სასწავლო. მაგრამ მან მაინც პრობლემა არის ის, რომ თუნდაც ის რომ დროებით ადამიანმა 3-4 თვე იმუშაოს და დახელონდეს რაღაცაში, ესეც არ უღითად მომაც ამდახან ქართველებს, დროის დაკარგვა რა. რაღაც თვითონ სურვილიც რაღაც ნაკეთია, იმიტომ რომ იდეაში ჩვენ შეგვიძლია ბევრ ადამიანს ვასწავლოთ და გახდეს რა თქმა უნდა. სხვადასხვა გრატულები. ძალიან კარგი ამბავი არის. წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა. Homemade-ის დამფუძნებელი დავით სერცვაძე იყო ჩვენთან ერთად.